Ყველას მოგესალმებით. Ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. ეს მე ვარ ირაკლი ბაქრაძე. დღეს ჩვენ გადავიღებთ Grand Battle Royale-ს. გავსწრებთ ამ იმედი არამე სამომავლოდ. უფასო. 200. რა შემჭირდებოდა. კარგი, მეგობრებო, და კიდე განახებთ კოდებს. ჯერჯერობით დავიწყოთ კოდებით, მე გადავიღოთ შორები თამაშები. შევდივართ აი აქ. კოდები და წერთ DFDF პატარა ასოთი შეიძლება დაწეროთ დიდითაც DFDF თუ DDD არც მაგრამ მე DFDF ვიცოდი ეს შეწერეთ კიდე არის Mail News. Ეს კოდიც არის. კიდე რა კოდები შეიძლება იყოს. გავხსნა. მეგობრებო, დაგიბრუნდით DFDF არისო, DFDF არის. ეს რა მოგებო? და კიდე მეგობრები, მეტი კოდები არ ვიცი, ვერ ვიპოვე, ჯერჯერობით ეს ორი ვიცი, ყველაზე პოპულარული რო არის. ამიტომაც შევიდეთ თამაშებში. მოსტელოვი, მეკე ჯამე ცეზვა. და რატომ აქ 0? ეცემ კონდა 25. ასე 25000 მქონდა და 0 გადაიცა, კაი, მაინც ავკაჩავ. პირველი დავიწყოთ აქედან. ხვალი იქნება, ლუქს გადავიღებ. ხვალ შეიძლება. და ხვალ კიდე შეიძლება. საქართველოს წავიდა ჯერ არის მეგობრებო, ამიტომაც მელოდეთ თუ საქართველოს წავალ ლოგი იქნება, რომც არ წავიდე, მაინც ლოგი იქნება მეგობრებო. ჩერტმელი კაცი შეძლო ბატლერო. ეს ყოველდღიური აი ადგილას შუაში ცენტრში აი საფურაზე ყოველდღიური კუტები ვაი მოასწრე აი ზეით უწყობ და მეტად დიდებს და პაუზა ჩანამარაინა ჩამოხდა ეს დაბლა ჩახდა აი ესა დაგჭირდება ახლიდან მოკლოთ რაღაცას. ანუ ყოფილიყო ვერ პერიოდით გაფრენა. არა არის. ახლა წავიდეთ. სონა არის. აა, სონა აქვე არის. აი, სამაგალო, მაგრამ ერთი აქ ვიკენტერეთ, მაგრამ უნდა დავიწყოთ ისე, რომ არავინ არ შემოვიდეს, თორე უკვე დაიწყო პლანი, უნდა დავიმალოთ. აი და ხეთ ერთი ადამიანი, მაგრამ აქ დავერეს ხუთ. მომოკლავ. იქით არა მოუტნე უკუნდა მაგის მაშინა. ის იქით წავიდა. დრონი, არა დრონი. ოო, რა მაგარია ეს, ყველა მაგარია. ხოლოს ყველაზე გეტაქი იმდება. აი, ცხადია.
Όχι, αυτό δεν ήταν αυτό. Ай, че идут кулья у него, что-то светло. Тут писать нас от чего-то. Кому ладно, и то сурок на нас отравить. О, пац. О, ori tine mai tot da? Nu știu ce o să fie. Dar așa să ce mă trupe psa da, trupe mai în ce-o mic tu? Dacă au uite, nu știu ce ce-o dau în tot. Acu-e. Și-o uite, tău în tot, care mă ocupă, să dau în tot. Ай, мне там еще ведь ярко не сходит, раз. Но, понимаете, что я понял, он зовет, а вот это как бы было. Давай, по-моему, что-нибудь сам три. Կարգիտ մեկորևը մի ուախլոդիտ դասասրուլս, տակ եմ չտովեպիտ, ադգիլի արմակտանացիլ նացիլ կադավիղեպ, դա ուղ ուրետ տեիսյամոնետ, նա խամդիսմ։